ისმინეთ საყვარელო ძმებო, სასწაული, რომელიც ღვთის შეწევნით აღასრულა წმინდა გიორგიმ. ლიბანის მთების მახლობლად იყო ერთი ქალაქი, სადაც უკეთური, ურჯულო და კერპთმსახური მეფე მეფობდა. ქალაქის მახლობლად იყო დიდი ტბა. ამ ტბის წყალში გამოჩნდა ბოროტი გველეშაპი, რომელიც ყოველდღე ამოდიოდა წყლიდან, სპობდა, მუსხლს ავლებდა და ჭამდა პირუტყვსა და მოსახლეობას. მრავალჯერ სცადა მეფემ მეომრებით გველეშაპის მოკლა, მაგრამ მათ ეს ვერ შეძლეს. მაშინ შეიკრიბნენ ქალაქის მცხოვრებნი და შესჩივლეს მეფეს. მეფემ ბრძანა, რომ კენჭი ეყარათ და თავიანთი შვილები გველეშაპისთვის შეეწირათ. და მოვიდა მეფის რიგიც. მეფემ სამეფო პორფირით შემოსა თავისი ასული, თვალცრემლიანი კოცნიდა და ყველას ევედრებოდა, რომ გაეთავისუფლებინათ მისი ასული დიდძალი ოქროს სანაცვლოდ. არავინ არ შეიბრალა იგი, რადგან ეს წესი თავად მეფის ბრძანებით იყო დაწესებული. ღვთის განგებით, იმ დღეს წმინდა გიორგი მოდიოდა კაბადოკიაში, თავისი ქვეყნის მამულში. წმინდა გიორგი მიუახლოვდა რა, ჰკითხა ასულს, თუ რატომ ტიროდა იგი. მეფის ასულმა უამბო წმინდანს გველეშაპის შესახებ. წმინდა გიორგი მიმართა ღმერთს. უფალო ღმერთო, გამოაჩინე შენი წყალობა და გადააქციე ეს მხეცი ჩემს მორჩილად, რათა ყველამ დაინახოს, რომ შენ ჩემთან ხარ. წმინდა გიორგი ერთჯვარი გადასახა გველეშაპს და ღვთის შეწევნით ბოროტი გველეშაპი წმინდანის ფეხებთან დაეცა. წმინდა გიორგიმ სარტყელით შეკრა გველეშაპი და უთხრა ასულს, რომ ქალაქისკენ წასულიყო. ხალხმა რომ იხილა ეს საკვირველი სასწაული, შეშინდა და გაქცევა დააბირა. მაგრამ წმინდა გიორგიმ მიმართა მათ. ნუ გეშინიათ, შეჩერდით, იწამეთ უფალი ჩვენი იესო ქრისტე და იხილეთ ღვთის ყოვლის შემძლეობა. მაშინ შეზახა მეფემ და მთელმა ხალხმა ერთსულოვნად. გწამს ყოვლადწმინდა სამება. წმინდანმა ღვთის შეწევნით მაშინვე განგმირა გველეშაპი. სხვა მრავალი და დიდებული საკვირველებანი აღასრულა წმინდა დიდმოწამე გიორგიმ ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სახელით. ტყვეთაგან მან თავისუფლებელო და გლახაკთა ხელის აღმყრობელო, სნეულთა მკურნალო და მეფეთა უძლეველო წინამბრძოლო, ღვაწლით შემოსილო დიდო მოწამეო გიორგი, ევედრე ქრისტესა ღმერთსა, შეწყალებად სულთა ჩვენთათვის. ამინ.